Parlamentis mimdebari territoriaze dges am sadau kanonis proiektis mozinaagdegebs aktsia 17-19 saadzebne kondat dagegmili mogvianebit ki aktsiaze shekreba da gadaqda ukve 5 saatistvis chveni jurnalistebi mushaoben saprotesto aktsiaze parlamentis mimdebari territoriaze chavasumbadze gvetqis akhla ravitareba misirpli დიახნიკა ჩვენ ახლა ვიმყოფებით ჩიტაძის ქუჩის კუთხეში სადაც მობილიზებულია შინაგან საქმეთა სამინისტროს სხვადასხვა დანაყოფი ასევე მოქალაქეები რომლებიც აპროტესტებენ გამჭვირვალობის შესახებ კანონს და ისინი ამბობენ რომ ამ კანონის უკან გაწევა უნდა მოხდეს წინ ასე ვთქვა წინა ხაში არიან შინაგან საქმეთა სამინისტროს და გარკვეული დანაყოფები უკან ფლანგზე კი არიან განსაკუთრებულ დავალებათა დეპარტამენტის წარმომადგენლები რაც შეეხება აქციის მონაწილეებს ისინი ასევე იმყოფებიან ჩიტაძის ქუჩაზე მათ აღმართული აქვს ბანერები და აშღერებენ იმ მოთხოვნებს რომლებიც მათ აქვთ ამ შემთხვევაში ასე აქციის მონაწილეები განსაკუთრებით მას შემდეგ გააქტიურდნენ რაც სცენიდან გაისმა ინფორმაცია იმის შესახებ რომ საკანონმდებლო ორგანოში მეორე მოსმენით მხარი დაუჭირეს გამჭვირვალობის შესახებ კანონს ჩიტაძის ქუჩაზე გადაადგილება დაახლოებით 1 საათია რაც შეზღუდულია მაშინ აქ მოვიდნენ შინაგან საქმეთა სამინისტროს დანაყოფები და ამის შემდეგ უკვე მოქალაქეებს აღარ აქვთ შესაძლებლობა რომ გადაადგილდნენ ჩიტაძის ქუჩაზე ჩვენ მას შემდეგ რაც აქ მოვედით ვისმენთ მოწოდებებს მათ შორის პოლიციის მიმართულებით რომ ისინი გადმოვიდნენ მოქალაქეების მხარეს ვინაიდან არ შეიძლება ამ ფორმით, რაიმე ფორმით მხარს უჭერდე ამ კანონს, როგორც გითხარით, არიან სხვადასხვა ასე ვთქვათ, რამდენჯერმე იყო ამის მოწოდება, ასევე რომ არ უნდა იყოთ ამ კანონის მხარდამჭერები და როგორც გითხარით, განსაკუთრებული აქტივობა აქ არის მას შემდეგ, რაც სცენიდან გაისმა მოწოდება იმის შესახებ, რომ მხარი დაეჭირა გამჭვირვალობის შესახებ კანონს, ბუნებრივია ჩვენ ვიქნებით ადგილზე და მოვლენათა განვითარების შესახებ დამატებით ინფორმაციას ყურებლებს აუცილებლად მივაწვით. მადლობა შეშალო სუმბაძე იყო რომელიც რუსთაველის გამზირზე საპროტესტო აქცია მიმდინარე საპროტესტო აქციას აშუქებს.